გამოსადეგობა ღვთისათვის. დამბადებელო და მაცოცხლებელო ყოველივესი. დღეც შენია და ღამეც. ცა და მიწა ღაღადებს შენს დიდებაზე. თუმცა მე, შენი ძალისა და სიუხვის ქმნილებამ, შევცოდე შენ წინააღმდეგ, რადგან უგულებელყავი სინდისის ხმა. შენი რჯულის მოთხოვნები და შენი სახარების მოწოდებანი. და მაინც ვცხოვრობ შენ მიერ მონიჭებული იმედით. მიხსენი ამქვეყნიურ მიდრეკილებათაგან. რადგან ხელახლა ვარ შობილი და დიდებისთვის ვარ განკუთვნილი. და ვუმზერდე სიწმიდეს და ვესწრაფოდე მას. რამე თუ ისაა მშვენიერება და ღირსება სულისა. და არასოდეს მომერიოს ძილი, არასოდეს დავკარგო დარწმუნება. მუდამ შეჭურვილი ვიყო მტრის მიწაზე გავლისას. შემაძლებინე, გამოსადეგი ვიყო ყოველი კეთილი საქმისათვის ყოველ გარემოებაში. და ჩემი გონება მუდამ შენკენ იყოს მოპყრობილი. და აქციე ჩემი განსაცდელნი კურთხევებად. რათა გემადლიერებოდე და გაქებდე. იმაზე ფიქრისას, თუ რას ემსახურება ეს განსაცდელნი და რა ნაყოფი გამოიღეს მათ ჩემს ცხოვრებაში. მორჩილება შენი ნებისადმი გახადე წმინდა, ბუნებრივი და სასიხარულო. გაასწორე ყველა ჩემი შეხედულება. ღვთიური ჭეშმარიტების მკაფიო, მყარი და ძალმოსილი შემეცნებით. შემაძლებინე, რომ არასოდეს დავაკნინო ან უარყო შენი გაცხადებული ნების რომელიმე ნაწილი. და სათანადო დამოკიდებულება მქონდეს სახარების მოძღვრებისა და მასში გადმოცემული ცხოვრების წესისადმი. დიდად ვაფასებდე მის მცნებებსა და დაპირებებს. განვწმინდე ყოველ ურთიერთობაში, ყოველ ცხოვრებისეულ მოვალეობასა და გარემოებაში. რათა კეთილდღეობისას არ გავმედიდურდე. ხოლო ტანჯვისას მეტისმეტ მწუხარებას არ მივეცე. წონასწორობა მიეცი ჩემს გონებას ყოველგვარ ცვალებად გარემოებაში. და შემაძლებინე, ყოველი მოვალეობა სულიერი პატივი იყოს ჩემთვის. და ვიყო კმაყოფილი. განგადიდებდე. და მაგალითს ვაძლევდე სხვებს..